შეხვედრა ჭიათურის უპირატესობით მიმდინარეობდა. Პირველი ტაიმი 1-0 დასრულდა. Პირველი ქულა ჭიათურის ნაკრებს ბრაზილიელმა ლეგიონელმა ვალისონ სილვამ მოუტანა. Მეორე ტაიმში 18 წუთზე გიორგი ლობჟანიძის დამსახურებით ანგარიში გაორმაგდა, რასაც 10 წუთში სილვას კიდევ ერთი გოლი მოჰყვა. მათაც კლუბის კაპიტანი დავით სევასტოპულო ჩამოუვარდა და თამაშის ბოლოს ნაკრებს მეოთხე ქულა მოუტანა. დღევანდელი თამაშით ბიჭებმა ყველაფერი დადეს, მაყოფილი ვართ შედეგითაც, თამაშითაც. აი, მე მგონი ესეთ თამაში არ გვითამაშია, გუნდს აშკარად ვაჯობთ. ძალიან კარგი თამაში იყო, ყველაფერი გამოგვივიდა, დასახვედრი გვაქვს მიზანი, რომლისგანაც მივდივართ და მაყოფილები ვართ რა ჯერჯერობით. ჭიათურის თემურ მაღრაძის სახელობის სტადიონზე გამართული შეხვედრა ჭიათურის გამარჯვებით 4-0 დასრულდა. საკმაოდ წარმატებულად გამოდივართ, უკვე ეს ბოლო ტურებია. გუნდი თამაშიდან თამაშამდე უმატებს. ეხლა მოვიგეთ 4-0 სახლის თამაში. ეს თეოსთა, რომელიც საკმაოდ კარგი გუნდი იყო. ძალიან რთული თამაში მოვიგეთ ამის წინათამაში თბილისშიც. თბილისის სასკოს მოუგეთ 5-2. და ამ მოგებებით ჩვენ გადავინაცვლეთ ეხლა მეორე ადგილზე. ესე იგი არის შანსი, რომ ჩვენ ვიბრძოლოთ უმაღლეს ლიგაში. ჭიათურა უმაღლეს ლიგაში გადასასვლელად იბრძვის. ჯერჯერობით გუნდი მეორე ადგილზეა. შემდეგი თამაში მას ხელვაჩაურის საფეხბურთო კლუბ მაჭახელასთან ელოდება.